მოგესალმებით. წარმოგიდგენთ ვიზასა და Forbes Georgia-ს ერთობლივ პროექტს, პოდკასტების სერიის ფორმატში, სადაც მოწვეულ სტუმრებთან ერთად განვიხილავთ საქართველოს ინოვაციების ეკოსისტემას. აღნიშნული პროექტი ღია დისკუსიების პლატფორმის შესაქმნელად კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯია, რომელიც მოგცემს შესანიშნავ შესაძლებლობას მოწვეულ სტუმრებთან, ექსპერტებთან, ვიზასა და მის პარტნიორებთან ერთად შევაფასოთ და ვიმსჯელოთ ინოვაციების ტენდენციებზე, კულტურასა და მის აქტუალობაზე. დღევანდელ ეპიზოდს მე, გიორგი არონია, გაუძღვები. Დიდი ხანია, რაც ბიზნესი მხოლოდ ბიზნესი აღარ არის. ხშირად ფინანსური სალდოს გარდა ანტრეპრენერები სოციალური, კულტურული და გარემოსდაცვითი პრობლემების გადაჭრის გზებზეც ფიქრობენ. ამ პოზიტიურმა სოციალურმა ცვლილებამ ჩვენს ქვეყანაში შემოაღწია. საზოგადოების დახმარების სურვილის მქონე მეწარმეები საქართველოშიც არიან. დღეს ორ მათგანს გავესაუბრებით, მაინენის დამფუძნებელ ნინო დვალიძეს და ფაბერის თანადამფუძნებელ ანანო დოლობერიძეს. ნინო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ პირველი შეკითხვით. თვლით თუ არა, რომ მაინენი გარკვეულწილად ქართულ საზოგადოებაში სოციალური ცვლილებების ერთ-ერთი მამოძრავებელია და თუ კი, მოგვიყევი თქვენი ბიზნეს მოდელის იმ ასპექტების შესახებ, რომლებიც მაინენის სოციალურ პრობლემებზე ორიენტირებულ სტარტაპად აქცევს. გამარჯობა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. კი, ნამდვილად ვთვლი, რომ მაინენი არის სოციალური ცვლილებების მამოძრავებელი პლატფორმა. მიუხედავად იმისა, რომ ეს სოციალური ფაქტორები წამყვანი არ იყო, ასე ვთქვათ, როცა მაინენი თავის დროზე დაიგეგმა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ბევრი კუთხით გარკვეულ სოციალურ ცვლილებებს იწვევდა ქვეყანაში და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ინოვაციური პლატფორმა იყო ქვეყნისთვის, რომელიც ქვეყნის ეკონომიკაზე, ზოგადად საზოგადოებაზე შესაძლებელია, რომ გავლენას მოახდენდა. ბავშვთან დაკავშირებული საკითხები, მასზე ზრუნვა, მისი განათლება არის ქვეყნის ეკონომიკის ღერძი, ხო? ანუ თუ ბავშვს კარგი სასტარტო პირობები არ აქვს, ის მომავალში შეუძლებელია, რომ ასე ვთქვათ, სწორი კონტრიბუციით შევიდეს ქვეყნის ეკონომიკაში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ოჯახები, ვისაც ბავშვები ყავს, განსაკუთრებით მცირეწლოვანი ბავშვები, მათ საშუალება ქონდეთ, რომ ნორმალური, ასე ვთქვათ, კარიერა დაგეგმონ მამამაც და დედამაც. ახშირ შემთხვევაში, თქვათ, მარტოხელა დედებმა. აღმოჩნდა, რომ ჩვენ მოცემულობაში დღევანდელ დღეს, რამდენიმე, ასე ვთქვათ, წლის წინ, ეს ყველაფერი ასე არ იყო და მე თვითონ, როგორც დასაქმებული დედა, მას ვხედავდი ჩემ გარშემო, ჩემი მეგობრები, ჩემი, ვთქვათ, წრე, სამეგობრო და ასევე უფრო, ასე ვთქვათ, ქვეყანაში ზოგადად, სხვადასხვა სოციალურ ქსელში, ბევრი დედა უარს ამბობდა მუშაობაზე მხოლოდ იმიტომ, რომ მათ არ ქონდათ საშუალება ეპოვათ დამხმარე, ვისაც თავის შვილებს ანდობდნენ. შესაბამისად, ეს უმნიშვნელოვანეს როლს თამაშობდა ქვეყნის ეკონომიკაში უდიდესი რაოდენობა ადამიანების, ვისაც წვლილი შეეტანა ქვეყნის დოლარში, ეკონომიკის განვითარებაში, ამას ვერ ახერხებდნენ მხოლოდ იმ მიზეზით, რომ ბავშვებს რომის საკითხებს ვერ აგვარებდნენ. ამიტომ, ასე ვთქვათ, როცა მაინენი შეიქმნა, მისი ეს როლი კარგად გამოჩნდა. მისი მიზანი გახდა ის, რომ იმ ადამიანებისთვის, ვისაც თან, ასე ვთქვათ, დედობა და ბავშვებს რუნვა უნდოდა და თან, ასე ვთქვათ, კარიერული განვითარება მივეთით საშუალება, რომ დროული და საჭირო დახმარება ეპოვათ და შესაბამისად კარიერაც აეწყოთ და ბავშვებს რუმის საკითხებიც მოეგვარებინათ. ამიტომ, ანუ ბავშვების, დედების, ოჯახების ნორმალური სოციალური განვითარება ამ კუთხით, მე ვფიქრობ, მაინენი უზრუნველყო. ნინო, თქვენ დანერგილი გაქვთ დროებითი დიზების ინსტიტუტი, რომელიც ერთი შეხედვით ახალი სიტყვა არის ქართულ რეალობაში. რადგანაც, ნუ, გასაგები მიზეზების გამო ჩვენი საზოგადოება მაინც უფრო ტრადიციულია და ეს დროებითი ძიძა უფრო ახალი სიტყვა არის. ჩვენთვის ძიძა მაინც უფრო ოჯახის წევრთან ასოცირდება, ხო, როგორც ასეთი. როგორ შეაფასებთ აი ამ დროებითი ძიძების სერვისის მიმართ საზოგადოების მოთხოვნას და შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ მას შემდეგ, რაც ბაზარზე მაინენი გამოჩნდა, ამ ინსტიტუტის მიმართნობა გაიზარდა? Ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. რეალურად დროებითი ძიძა იყო მართლა სიახლე საქართველოსთვის და თქვენ მანამდე ახსენეთ ბიზნეს მოდელი, აი ბიზნეს მოდელი ზუსტად მაგას უკავშირდებოდა, რომ ჩვენ საშუალება მივეთით მშობლებს
სირეხნითაც დროდაც ერთი საათით მიიღოთ დახმარება, როცა მას ეს სჭირდებოდა, ხო? მთავარი წინააღმდეგობა, რაც ამ კუთხით უნდა გადაგველახა, იყო ნდობის ფაქტორი. და ეს გარკვეულწილად ბარიერი იყო ზოგადად, როგორც ასე ვთქვათ, ძიძის დასაქმების კუთხით, ისევე მშობლების დიდ ნაწილს, ასე ვთქვათ, ნდობა არ ქონდათ ამ ინსტიტუტის მიმართ. ნდობის ფაქტორის გადალახვის პროცესში ჩვენ გარკვეული სისტემა შევქმნით. ეს იყო სკრინინგის რამდენიმე ეტაპიანი სისტემა. დასაწყისში ჩვენ გასაუბრებ ფსიქოლოგთან გასაუბრებას უტარებთ ძიძებს, შემდეგ უკვე მათ დაეთვირთათ გარკვეული დოკუმენტაცია პლატფორმაზე, რომელიც მათ დაადასტურებდა მათ სანდოობას, იქნებოდა ეს ნასამართლებების შესახებ ცნობა, მათი პირადობის მოწმობა, თუ გარკვეული კვალიფიკაციის დამადასტურებელი დოკუმენტაცია და შემდეგ უტარებდით ტრენინგებს. დასაწყისში ბუნებრივია, ეს ყველაფერი მაინც უცხო იყო ქართველი მშობლებისთვის, თუმცა ძალიან სწრაფად მოხდა აი ამ სერვისის ატაცება და განსაკუთრებით იმ ადამიანებს, ვისაც არ ქონდათ საშუალება გრძელვადიან რეჟიმში სრულ განაკვეთზე ძიძა ყოლოდათ, თქვათ გარკვეული ფინანსური პრობლემების გამო თუ ასე შემდეგ, მათ უცებ გაუჩნდათ საშუალება, რომ სწრაფად და მარტივად ეპოვათ ისეთი სანდო ადამიანი, რომელსაც გამოიყენებდნენ თქვათ კვირაში ერთი დღე მხოლოდ, ან მხოლოდ შაბათ კვირას და ან გარკვეულ საათებში დღის განმავლობაში. ამით გარკვეული მოქნილობა მისცა მშობლების იმ ნაწილს, ვისაც აქამდე ასეთი სერვის, ასეთ სერვისზე ცდომა არ ქონდა ამ ფინანსური ან სხვა გარემოებების გამო. ეს ზოგადად ძიძის სერვისი, როგორც ასეთი ტრადიციულად არის ფიზიკურ გარემოში, ხო, ბავშვთან უნდა იყოს ძიძა და ასე შემდეგ. რა შეიცვალა მაინენიში მას შემდეგ, რაც პანდემია დაიწყო? და მეორე შეკითხვა, შესაძლებელია თუ არა, რომ პანდემიას დაეჩქარებინა ამ ძიძის სამუშაოს გაციფრულება, თუ პანდემიის დასრულების შემდეგ ძიძები, როგორც ასეთი, ისევ დაუბრუნდებიან ფიზიკურ გარემოს? პრინციპში ძალიან მნიშვნელოვანია და ორივე კითხვა ერთმანეთთან კავშირშია. პირველი, როგორც ახსენეთ, ონლაინ ძიძის ინსტიტუტი. კი, პანდემიამ ბევრი რაღაცა შეცვალა ქართულ რეალობაში და ამ ცვლილებებს უკვე მერამდენე თვია ჩვენი საზოგადოება ებრძვის და ცდილობს, რომ ასე ვთქვათ, ნორმალურ ცხოვრებას დაუბრუნდეს იმ მოცემულობაში, რაც ახლა ამ წუთას ფიზიკურ რეალობაში გვაქვს. და ჩვენი რეალობა არის ის, რომ შეზღუდულია ფიზიკური კონტაქტი და ბევრი შეზღუდვა არის ბავშვებთან და ძიძებთან, განსაკუთრებით ამ კუთხით. ჩვენ თავიდან დაგეგმილი ჰქონდა მხოლოდ ფიზიკური ძიძის სერვისი, მაგრამ ვინაიდან მაინენის გაშვება პანდემიას დაემთხვა, ძალიან სწრაფად დავინახეთ, არის ერთის მხრივ, ანუ ფიზიკურ სერვისს ისე ვერ განვახორციელებდით, როგორც გვქონდა ეს დაგეგმილი, მაგრამ მეორეს მხრივ დავინახეთ უდიდესი შესაძლებლობა, რომელსაც იგივე ეს პანდემია ქმნიდა ამ კუთხით, ხო? ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც სახლიდან მუშაობდა და ფიზიკურად ბავშვის მიხედვა მისთვის პრობლემა არისო, უბრალოდ ბავშვის დაინტერესება და მისთვის საჭირო საინტერესო აქტივობების შეთავაზება იყო პრობლემა, აი აქ გაჩნდა იმის შესაძლებლობა, რომ ჩვენ ონლაინ სერვისები ჩავგვერთო და არა მხოლოდ მასწავლებლები, ტუტორები ან სხვადასხვა ისეთი აქტივობის შეთავაზება შეგვეძლო, არამედ უბრალოდ ჩვეულებრივი ძიძის სერვისის ერთი ან ორი საათით, კიდაც მცირეწლოვან ბავშვთან თამაშის, ზღაპრების კითხვა, თუ ნებისმიერი სხვა რაღაც, რაც ბავშვის ყურადღებას მიიქცევდა და ბავშვი აღარ იქნებოდა მიჯაჭვული გაჯეტებთან არანორმალური საათების მანძილზე და მისი ცხოვრება, რუტინა იქნებოდა ჩვეულებრივი. ეს უამრავმა დასაქმებულმა მშობელმა გამოიყენა ერთის მხრივ და ამან კიდე მიგვიყვანა კიდევ უფრო მასშტაბურ შესაძლებლობებამდე, მაგალითად ემიგრანტი ქართველების ჩართვამ სერვისში, რაც თავის დროზე ეს არც გვქონდა მიზნად, უბრალოდ ბუნებრივად მოვიდა მაინენის განვითარების პროცესში. არამხოლოდ ადგილზე საქართველოს მშობლებმა აითვის ეს ონლაინ ძიძის სერვისი, არამედ ბევრი ადამიანი საქართველოს გარეთ, ქართველი ოჯახები დაინტერესდნენ იმით, რომ ბავშვებს დღეში რამდენიმე საათი ქონოდათ საშუალება ქართულ ძიძასთან ურთიერთობის, ქართულ ენაზე საუბრის. ამიტომ დღევანდელ დღეს
გარდა იმისა, რომ საქართველოში მზარდი რაოდენობა არის მშობლების, ვინც მაინენში არის ჩართული, ასევე ძალიან პოზიტიური ტენდენცია გვაქვს საქართველოს გარეთაც, უამრავი ქართველი იყენებს ამ სერვისს უკვე საქართველოს გარეთ. და მესამე მნიშვნელოვანი ამბავი, ანუ ამ გაციფრულებამ, ონლაინ დიდი სერვისმა გარკვეული საზღვრები მოშალა გეოგრაფიული, ხო, უკვე ისეთი კავშირების გაჩენა გახადა შესაძლებელი, რა საქამდე შეუძლებელი იყო. თუ აქამდე ადამიანები რაღაცა კონკრეტულ გეოგრაფიულ სივრცეში ეძებდნენ ციცას, ეხლა უკვე შეეძლოთ, რომ მაგალითად ბათუმიდან თბილისში დაკავშირებოდნენ ადამიანები ერთმანეთს, ან ვთქვათ, ნებისმიერ სხვა გეოგრაფიულ არეალში. ამიტომ მე ვთვლი, რომ ეს გარკვეული ბარიერი იყო დასაწყისში, თუმცა მეორეს მხრივ პოზიტიური შესაძლებლობა გახდა იმისთვის, რომ მაინენი განვითარებულიყო. მეორე თქვენი კითხვის მეორე ნაწილი თვითონ სერვისების გაციფრულებას ეხება და სერვისების გაციფრულება, ინოვაციების შემოსვლა ზოგადად სერვისების კუთხით, ეს არის გარდაუვალი ტენდენცია, იმიტომ რომ ბევრად უფრო მარტივ ხელმისაწვდომს ხდის ყველა ტიპის სერვის მომხმარებლისათვის და უამრავი სხვა დადებითი ასპექტიც აქვს. მაგალითად, შესაძლებელია, რომ გაცილებით უკეთეს ხარისხზე გავიდეს მომხმარებელი, ხო? ინფორმირებული გადაწყვეტილება მიიღოს, მაგალითად, სხვა მშობლების კომენტარი ნახოს, ნახოს დეტალური ინფორმაცია ძიძის კვალიფიკაციასა და მის, თქვათ, გამოცდილებასთან დაკავშირებით. აქამდე თუ ვიწრო წრეში შემოიფარგლებოდა ძიძის ძიების პროცესი, ეხა უკვე გაცილებით დიდ მასშტაბებზე გადის. ვთვლი, რომ პანდემიის გარეშეც გაციფრულება თავისთავად მოვიდოდა საქართველოში, თუმცა პანდემიამ ბევრ ადამიანს ასწავლა ციფრული პროდუქტების გამოყენება და ერთ მხარეს, ვთქვათ, თუნდაც იგივე სურსათის შეძენა ციფრული ქსით, ხო, ბევრმა ადამიანმა უკვე ეს, ასე ვთქვათ, მიმღებლობა ციფრული პროდუქტებისადმი და ციფრული სერვისისადმი ისე გაიზარდა, რომ მათი, ასე ვთქვათ, მიმღებლობა ბავშვთან დაკავშირებულ ისეთ სენსიტიურ საკითხებშიც კი გაცილებით უფრო გაზარდა. ამიტომ ვთვლი, რომ კი პანდემია იყო პოზიტიური გავლენის მომხდენი ამ კუთხით, ციფრული პროდუქტების ხელშემწყობი გახდა ზოგადად ქვეყანაში, მაგრამ მის გარეშეც გაციფრულება სერვისების იყო გარდაუვალი და აუცილებლად ამ მიმართულებით წავიდოდით ჩვენ როგორც ქვეყანა და ზოგადად ვხედავთ, რომ სოფლიოში იგივე ტენდენციებია. ნინო, კიდევ ერთ თქვენი სტარტაპის კიდევ ერთ სოციალურ ასპექტზე მინდა სმენლის ყურადღება გავამახვილო. ცხადია, რომ სხვა სიკეთეებთან ერთად მაინენი კიდევ ერთ ძალიან კარგ მიზანს ემსახურება, რომელიც ერთი შეხედვით შეიძლება არც ჩანდეს. Ну, ცხადია, საუბარია ქალთა გაძლიერებაზე. თქვენი აზრით, რა როლს თამაშობს მაინენი ამ ფრიად მნიშვნელოვან საქმეში? მე ვთვლი, რომ ქალთა გაძლიერების კუთხით, ხო, ეს არის უმნიშვნელოვანესი მხარდაჭერა, რაც დღეს ჩვენ დედებს მივეცით საქართველოში. მე თავიდან რითი დაიწყო ეს ყველაფერი, გარდა პირადი გამოცდილებისა, როგორც დასაქმებულ დედას, მე მქონდა ჯგუფი სოციალურ ქსელში, ჯორჯა სუპერმომს, ასე ქვია, ქართველი დედების. მე ვხედავდი, რომ საშუალო და მაღალი შემოსავლის მქონე ადამიანებიც კი ხშირად, ასე ვთქვათ, ამ სერვისების არარსებობის გამო ბევრ შესაძლებლობაზე კარიერული განვითარების ამბობდნენ უარს. გარკვეულწილად მოწყვლადი ჯგუფი აღმოჩნდა ქალების საქართველოში, ასე მოხდა. შესაბამისად, ქალების გაძლიერების მათთვის ბევრი კუთხით ახალი შესაძლებლობების გაჩენის ამბავში მაინენის როლი არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ დღეს დაახლოებით 15,000-მდე მშობელი ყავს მაინენის რეგისტრირებული, აქედან უმეტესობა არის ქალი და ასევე მეორე მხარესაც ჩართული ძიძების და ტუტორების კუთხით დაახლოებით 1,500-მდე ადამიანია ამ მხარეს, აქაც უმეტესწილად ესენი არიან ქალები. შესაძლებლობა გვაქვს იმისა, რომ თქვა, ჩვენ დღეს საქართველოში ქალების გაძლიერების კუთხით მართლა ქმნით ახალ რეალობას და მე ეს ბუნებრივია ძალიან მახარებს.
კი, ნამდვილად გასახარებელი ფაქტია. ნინო, მოდით ინდუსტრიას უფრო ზემოდან შევხედოთ მაკროჭრილში. Რამდენად პრიორიტეტული არის სოციალური ცვლილებების გამომწვევი წამოწყებები ჩვენი სახელმწიფოსთვის და არსებობს თუ არა ამ სფეროში მომუშავე სტარტაპების წამახალისებელი პროგრამები და თუ კი რამდენად მარტივად ხელმისაწვდომია ისინი? Სამწუხაროდ დღეს საქართველოში არ არის კონკრეტულად მნიშვნელოვანი მხარდაჭერა და დახმარება ესეთი სოციალური გავლენის მომხდენი სტარტაპების თუ სხვა წამოწყებების. ყოველ შემთხვევაში სახელმწიფოს მხრიდან გარკვეულწილად რაღაცა დახმარებები არის დონორი ორგანიზაციებისგან, მაგრამ ამას მასშტაბური სახე არ აქვს, ხო? მაშინ როცა ეს გავლენა ესეთი სტარტაპების არის უდიდესი და ქვეყანა პრინციპში უნდა იყოს მიმართული იმისკენ, რომ ასეთ სტარტაპებს ხელი შეუწყოს. მაგალითად, მაინენის კონკრეტული მაგალითი რო ვნახოთ, აქ მაინენის გაჩენამდე საკმაოდ ქაოტური ჩრდილოვანი ეკონომიკის ნაწილი იყო ძიძებიც და ტუტორებიც. მათ, ასე ვთქვათ, ქვეყნის ეკონომიკაში ნაკლები კონტრიბუცია შექონდათ და მაინენის მიერ გაჩენილმა გარკვეულმა სისტემამ წესრიგმა საშუალება მის სახელმწიფოს, რომ მისცეს გარკვეული დამაინტერესებელი, ასე ვთქვათ, შეთავაზებები გაუკეთოს, იგივე საგადასახადო კუთხით იქნება თუ ასე შემდეგ, ძიძებს და ტუტორებს იმისთვის, რომ აი ამ უზარმაზარი ეკონომიკის ამ უზარმაზარი ნაწილის ლეგალიზაცია მოხდეს და ქვეყნის ეკონომიკაში ამ ადამიანების კონტრიბუცია გადასახადების თუ სხვა კუთხით გაიზარდოს. ასე რომ მე ვთვლი ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ამ ყველაფერს ქვეყნის განვითარებაში და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სახელმწიფო ამ კუთხით გარკვეულ დახმარების ახალგაზრდებს შესთავაზებს, როგორც ჩვენ სტარტაპს, ისე სამომავლოდ სხვა სტარტაპებს. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ზოგადად ინოვაციების მხარდაჭერა და ფინანსება უკვე მნიშვნელოვანი ფაქტორია ჩვენს ინოვაციების სააგენტოს სქემით, 100,000 ლარიანი გრანტის სქემით მოხდა მაინენის ინიციატივის დაფინანსება და ამ კუთხით ბუნებრივია ამ დახმარებაზე თვალს ვერ დავხუჭავთ, თუმცა მასშტაბები შეიძლება იყოს გაცილებით უფრო დიდი მომავალში. ნინო, პერსპექტივები ახსენეთ და მეც მინდა რომ მომავალზე ვკითხოთ. სად ხედავთ მაინენის 5 წლის შემდეგ და ხომ არაპირებთ რომ ამ პლატფორმის ფარგლებში სხვაგვარი სერვისები შესთავაზოთ თქვენ მოხმარებელს, როგორც ქართულ, ისევე საერთაშორისო ბაზრებზე? მაინენი არის სტარტაპი. სტარტაპი ბუნებრივია უკავშირდება მასშტაბირებას და საქართველოს ბაზარი არის ძალიან მცირე ბაზარი და ნებისმიერი სტარტაპისთვის, როცა ასე ვთქვათ, სტარტაპზე ფიქრს იწყებ, ბუნებრივია, რომ საქართველოს ბაზრით ვერ შემოიფარგლები, მიუხედავად იმისა, რომ ჩემთვისის პოზიტიური ცვლილებები, რაც საქართველოში უკვე თვალსაჩინოდ ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ მაინენი თავის დროზე ჩაფიქრებული იყო როგორც გლობალური ინიციატივა და იმედი გვაქვს, რომ თუ მივყვებით სწორად იმ გზას, რაც ჩვენ დავისახეთ, ძალიან მალე და აი 5 წლის ვადაში ზუსტად თავისუფლად შეიძლება, რომ მაინენი უკვე როგორც გლობალური მოთამაშე ისე მოგვევლინოს. საქართველოში ზრდა უკვე საკმაოდ დიდი კონდა, როგორც აღნიშნეთ, დაახლოებით 15,000-მდე მშობელი არის დღეს რეგისტრირებული პლატფორმაზე და ეს მხოლოდ 1 წლის ვადაში განხორციელდა. გეგმები გვაქვს, უახლოესი ჩვენი გეგმები უკავშირდება უკრაინას და ინგლისს. უახლოეს პერიოდში ამ კუთხით ჩვენ სიახლებსაც დავაანონსებთ, მაგრამ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ზრდის ამ ტემპით ჩვენი განვითარება ძალიან სწრაფად მოხდება და უკვე როგორც გითხარით, ბავშვების და განათლების კუთხით მსოფლიო ბაზარში მოახდენს ცვლილებების შეტანას და ბევრი მშობლის დახმარებას, როგორც საქართველოში, ისე მის გარეთ. დიდი მადლობა ნინო ამომწურავი და ძალიან საინტერესო პასუხებისთვის. ჩვენი სტუმარი იყო მაინენის დამფუძნებელი ნინო დვალიძე. მოგესალმებით. ვაგრძელებთ ვიზასა და Forbes Georgia-ს ერთობლივ პოდკასტს სოციალურ მეწარმეობაზე. პირველ ბლოკში ვეხელობთ მაინენის დამფუძნებელ ნინო დვალიძეს, ხოლო მეორე ბლოკში შემოგვერთდება ფაბერაპის დამფუძნებელი ანანო დოლაპერიძე. ანანო, დავიწყოთ პირდაპირ სოციალური ასპექტები თქვენი ბიზნესის და მოკლე შესავალი რომ გავაკეთოთ და სმენელს რომ
რაღაცა ინფორმაცია მივაწოდო და ვიტყვი რომ კლიმატის ცვლილების კონტექსში მოდის გლობალურ ინდუსტრიას განსაკუთრებული პასუხისმგებლობა ექცევა, რადგან მაგალითად მსოფლიო ბანკის 2019 წლის მონაცემებით ატმოსფეროში არსებული ნახშირორჟანგის 10% სწორედ ამ ინდუსტრიაზე მოდის. როგორც ცნობილია, ფაბერის ერთ-ერთი მიზანი ახალ პროდუქციაზე მოთხოვნის შემცირებაა. ხოერ მოგვიყვებით ფაბერის ბიზნესის შესახებ. Მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს მსმენელს, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და კიდევ ერთი მადლობა იმისთვის, რომ ესეთ მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ. ფაბერი როგორც თავისთავად ბიზნესი პირდაპირ არის კავშირში აი ამ თემასთან, მდგრადი მოდის განვითარებასთან, მოდის მდგრად მომავალთან. თუმცა 2019 წელს, როდესაც ჩვენ დავიწყეთ ასე ვთქვათ ოპერირება, არ ვიყავით მზად იმისთვის, რომ ამ თემაზე ხმამაღლა გვესაუბრა და თუნდაც კომუნიკაციის ჭრილში ცალსახად გამოგვეკვეთა ჩვენი პოზიცია როგორც კომპანიის, რომ კონკრეტულად აი ამ მიმართულებით ძალიან დიდი წვლილი შეგვაქვს და თითოეული შესყიდვა ფაბერზე ცალსახად გულისხმობს შემცირებას ახალ პროდუქციაზე, ახალი პროდუქტის წარმოებაზე და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი, იმიტომ რომ მართლაც როგორც თქვენ აღნიშნეთ, მოდის ინდუსტრია ნამდვილად მეორე ადგილზეა გარემოს და ბინძურების კუთხით და რაც უფრო სიღრმეებში შევედით, კიდევ უფრო გაგვაოცა იმ ფაქტმა, თუ რა ზიანი შეუძლია გარემოს მოუტანოს ამდენმა გადაჭარბებულმა წარმოებამ, ასევე ამ ყველაფერთან და ამდენი ბუნებრივი რესურსის გამოყენებამ, გარემოს დაზიანებამ და სულ რომ ამ ყველაფერს კიდევ თავი დავანება, თუნდაც ადამიანის ჯანმრთელობაზე რამხელა და როგორ ცუდ გავლენას ახდენს. გულახდილად რომ გითხრათ, როდესაც ფავერს ვიწყებთ და გადავწყვეტეთ, რომ რისეილის ინდუსტრიაში უნდა დაგვეწყო ასე ვთქვათ საქმიანობა, საერთოდ არ გქონდა ეს სიღრმისეულად გააზრებული თუ რამხელა მნიშვნელობა ენიჭებოდა ამ ყველაფერს. ეს უფრო დროთა განმავლობაში გავიაზრეთ და როდესაც დავწმუნდით, რომ იმასთან ერთად, რომ თუნდაც ტექნოლოგია, აპლიკაცია, ტენდენციურია, რაღაცა cool არის და კარგი პონტია, ძალიან ისე მარტივად რო ვთქვით, ამასთან ერთად ძალიან ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ვაკეთებთ და არა იმისთვის, რომ ჩვენ ეს ვიყვიროთ, რომ აი რაღაცა წავედით გარემო დავასუფთავეთ ან რაღაც ხო, როგორც ხდება თქო მწვანე კუთხით, სხვადასხვა აქტივობები იმისთვის, რომ კომპანიებმა თუნდაც იამაყონ იმით, რომ რაღაცა გა აკეთეს ამ მიმართულებით. არაი ჩვენი ბიზნეს მოდელი ყოველდღიურად თითოეული შეკვეთა ამისკენ არის მიმართული და ძალიან გვინდა რომ ნელ-ნელა საქართველოში უფრო აქტიური, უფრო მოთხოვნადი წამოვიდეს ეს ყველაფერი, გახდეს ეს ყველაფერი და თითოეულ შესყიდვას თქოს, როცა ჩვენი მომხმარებლები აკეთებენ ფაბერზე, იცოდნენ შინაგანად და სხვა მხრივი კმაყოფილების გზნაც კონდეთ, რომ მათ სწორი გადაწყვეტილება მიიღეს, იმიტომ რომ ჩვენ დაახლოებით მაისის თვეში 2021 წლის დაიწყეთ აქტიური კომუნიკაცია და კამპანია მდგრადობის კუთხით და როგორც უკვე აღვნიშნე, როცა ვიწყებდით ფაბერს, არ ვიყავით ბოლომდე გათვითცნობიერებული და იმდენად მნიშვნელოვანი და საწუთი თემაა, რომ არ გვინდოდა რაღაცა სერელეც დაგვეწყო ამაზე კომუნიკაცია. რა გვინდოდა, რომ ჩვენ თვითონაც შეგვესწავლა კარგად, გავუკეთებინა რაღაც კვლევები, უფრო მეტად ასე ვთქვათ, ჩავძიებოდით კონკრეტულად პრობლემებს, რა პრობლემებს ჭრით ჩვენ ამ ჩვენი ბიზნესით, ფაბერით და უკვე დავიწყეთ აქტიურად კომუნიკაცია სხვადასხვა მიმართულებით და მაქსიმალურად გვინდა რომ ძალიან ისეთი ჩართულობა იყოს საზოგადოებისაც, იმიტომ რომ და პრობლემებსაც დავაწყდით ამ ინდუსტრიაში მოღვაწე ადამიანები არ არის ამბევნი, გულისხმობ კომპანიებს, ბიზნესებს, თქვათ რაღაცა ფრილანსერებს თუნდაც, რომლებიც მუშაობენ ამ მიმართულებით, რაღაც კვლევებიდან რაღაცა თითქმის ჩამოსათვლელი რაოდენობა კომპანიების, რომლებიც თქვათ ამ მიმართულებით მუშაობენ ან ამ მიმართულებით აწარმოებენ რამეს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი დავაინტერესოთ და რაღაცა განვითარდეს, შეიქმნას ამ ყოველფერ ეკოსისტემა, რომ რეალურად არ ვიყოთ ჩამორჩენილები თუნდაც საქართველოს და ის ტრენდი, რაც არის მთელ მსოფლიოში დაწყებული ყოველდღიური ცხოვრებისეული გადაწყვეტილებების, თუნდაც რაც არის ნაგვის ასე ვთქვათ სწორად განაწილება, სად რა ჩააგდო და ეს არამხოლოდ რაღაც ქუჩაში რამდენიმე კონკრეტულ უბანში უნდა იყოს, არამედ ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი უნდა იყოს და სახლშიც ესე უნდა გქონდესო, თუნდაც შემცირება პლასმასის გამოყენების და მილიონი პატარ-პატარა დეტალი, რომელიც რეალურად ყველაზე დიდ გავლენას ახდენს ჯამში, შედეგობრივად თუნდაც გარემოზე, თუნდაც იმ ცვლილებებზე, რაც გვინდა რომ ჩვენ ვიტანოთ აი ამ კამპანიით და აი ამ კომუნიკაციით. ანანო, რა მდგომარეობა, აი თქვენაც ახსენეთ, წვანე მოდა იქნება თუ წრეული წარმოება, რა მდგომარეობა არის ამ საკითხების კუთხით ქართულ ბაზარზე და არსებობს თუ არა მიდგომა აი
რაღაცა აი სოციალური მოთხოვნა და რამდენად მზად არის ჩვენი საზოგადოება მიიღოს ეს იდეოლოგია საკუთარ. დიახ, მადლობა. იცით რა არის? იქიდან გამომდინარე რომ სამწუხაროდ ძალიან ვიწრო წრეა, ასე ვთქვათ, იმ ადამიანების ვინც ამ მიმართულებით მოღვაწეობენ რა მესაქმის აკეთებენ, ჩვენი გადაწყვეტილება იყო რომ თუნდაც არა როგორც ფაბერი მაინდამაინც, არამედ როგორც ფაბერი რომელიც ასე ზრუნავს, ანუ იმის ფამი და რომ მარტო ტრანსაქციის ყიდვა გაყიდვა და ის რომ მხოლოდ ფაბერზე იყიდე, ფაბერზე გაყიდე და ამ მიწვლის შეიტანე, ეს არ არის ჩვენი მიზანი. ჩვენი მიზანი არის პირველ რიგში ის რომ საზოგადოებას დავანახოთ ამის მნიშვნელობა და პრობლემის გააზრებაში დავეხმაროთ, იმიტომ რომ როდესაც ინფორმაცია არ გაქვს, ვერც იმას ხვდები რას აკეთებს სწორად და რას არ აკეთებს სწორად. ჩვენ ნახეთ რომ ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო, ძალიან ბევრი შრომა მოგვიწევს სხვადასხვა მიმართულებით რომ ადამიანებამდე მივიტანოთ ეს მესიჯი და მივხვდით რომ უბრალოდ ერთადერთი სწორი გზა არის ის რომ მაქსიმალურად ბევრი ისეთი ადამიანი დაგვიგვეს გვერდში რომელიც უფრო მარტივად შეგვაძლებინებს ეს მესიჯი მაქსიმალურად ბევრ ადამიანთან მივიტანოთ. რაც ახსახათ ჩვენასაც ხედავთ თუნდაც აი მაგალითად ახალგაზრდები აი ჯენზი ხო მაგალითად უფრო მარტივად იღებენ ამ თემას იმიტომ რომ მათთვის ღირებულებებზე დაყრდნობილი გადაწყვეტილებები ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ხშირია და ხშირ შემთხვევაში ამ მიმართულებით მიდიან ყოველთვის ხო იმიტომ მათთვის იმის გააზრება რომ უფრო კარგია მეორადის ყიდვა პირველ რიგში იმიტომ რომ შენ გარემოს უფრთხილდები და ამით ამცირებ მოთხოვნას ახლის წარმოებაზე ძალიან მნიშვნელოვანი და აქ ყოველთვის შემოდის ხოლმე კიმერე კითხვა რომ აი მე ერთ მაისურს შევიძენ აქ თუ აქ რა მნიშვნელობა აქვს ხო მაგრამ ყველამ რომ იგივე თქვას და ყველამ რომ შეიძინოს არა ახალი არამედ მეორადი ან ის უკვე რა წარმოებულია ხო რეალურად ხო უკვე ძალიან დიდი შედეგი ექნება ამიტომ ყოველთვის ამ მიმართულებით ვთვლობთ რომ ვესაუბროთ ჩვენს მომხმარებლებს, არა მხოლოდ მომხმარებლებს, არამედ სოციალურ ქსელებში ძალიან აქტიურები ვართ, გვაქვს ჩვენი YouTube ჩანელი, გავაკეთეთ ესეთი რუბრიკა ამექსთან ერთად Green Talks, სადაც აი ამ თემებზე ვსაუბრობ და არა მხოლოდ მოდის ინდუსტრიის მიმართულებით, არამედ ზოგადად ცხოვრებისეულ ჭილში. ანუ გრადი მოდის ინდუსტრია ზოგადად მრავალ როგორც ნებისმიერი სხვა ინდუსტრია, მრავალ პროფილურია და ინდივიდუალური მომხმარებლების გარდა აქაც სხვადასხვა სახის მოთამაშეები არიან. რა მდგომარეობა საქართველოში ამ კუთხით და თუ არიან კომპანიები მაგალითად რომლებიც გამოყენებულ ტანსაცმელს გადაამუშავებენ რაღაცა მიზნით ან რომლებიც პირიქით ყიდულობენ გადაამუშავებულ მასალას და ამ მასალისგან აწარმოებენ ტანსაცმელს ან სხვა დიახ ნუ პირველი ერთი რაც შემიძლია თქვა თქვენ აღნიშნეთ რომ მრავალმხრივია და მხოლოდ გადაამუშავებაც არ არის თუნდაც ისიც რომ შენ ის რაოდენობა აწარმოო რაზეც მოთხოვნა და ზედმეტი ჭარბი წარმოებისგან ასე ვთქვათ თავი დაიზღვე ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია და ასევე თუ მატერიალების გამოყენება რაც ძალიან მნიშვნელოვანია ხო აი მაგალითად ქართველი დიზაინერების უმეტესობა ამ მიმართულებით მუშაობს ისინი მაქსიმალურად ამცირებენ იმის რისკებს რომ ზედმეტი ჭარბი წარმოება მქონდეთ და შემდეგ იყოს იმის შანსი რომ ეს ტანსაცმელი დარჩეს გამოუსადეგარი და საბოლოოდ ალბათ მოხდეს ნაგავსაყრელზე და ასევე იმიტომ რომ სოფლიოს მოდის ინდუსტრიაში და მოდის ბიზნესში ძალიან დიდი კონკურენცია, უკვე რაღაცნაირად აუცილებელია რომ გამორჩეულიყო სხვებისგან და ეს გამორჩეულობა პირველ რიგში სწორედ ამით გამოიხატება, რომ შენი ბრენდის მთავარი ღირებულება არის რომ რაღაცა მდგრადი მიმართულებით განავითარო შენი ბრენდის სტილი, ხედვა, განავითარო ამ კუთხით და თუნდაც გამოიყენო მინიმუმ ისეთი ეკომეგობრული ქსოვილები, რომლებიც არაზიანებენ გარემოს და რაც შეეხება გადამუშავებას, სამწუხაროდ მე არ მაქვს ინფორმაცია რომ საქართველოში მსგავსი სტილის რაღაცა დიდი საწარმო არსებობდა სადაც ხდება გადამუშავება, თუმცა აი მაქვს რამდენიმე კომპანიას და მეგობრობთ ჩვენ და როგორც უკვე გითხარით ვთქვით რომ მაქსიმალურად შემოვიკრიბოთ ყველა კომპანია, ყველა ადამიანი რომელიც ამ ინდუსტრიაში მოღვაწეობს ან აქვს სურვილი, ინტერესი, ნებისმიერი კუთხით თავარია ბევრი ვიყოთ და ერთი იდეით ვიყოთ. ანანო, მოდი ფაბერს დაუბრუნდეთ. როგორც ჩვენთვის ცნობილია, ფაბერი უკრაინულ ბაზარზე შევიდა. და გვაინტერესებს აი მდგრადი მოდის კითხით რა გამოწვევებით გას უკრაინაში და რამდენად განსხვავდება მწვანე მოდის საკითხების მიმართ საზოგადოების დამოკიდებულება საქართველოსგან. დიახ, ფაბერს უკრაინაში ჯერ ოპერირება არ დაუწყია, კომპანია დავარეგისტრირეთ და ეხლა აი ასე თქვა ფაინალ ტაჩის გვაქვს, რასაც ქვია საბოლოო ტექნიკური დეტალების დასრულება და იმედი გვაქვს რომ ამ თვეში უკვე პირველ შეკვეთას მივიღებთ. თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ აი ამ კითხვაზე პასუხი რომ გაგცეთ, წინასწარ კვლევა გავაკეთეთ და ვიცით თქვა რა სიტუაციაა, რამდენად
საუბა და ძალიან გვიხარია ის, რომ ახლობით ერთსაირად არის საქართველოს და უკრაინის, ასე ვთქვათ, მდგომარეობა ამ მიმართულებით, ინტერესები, სურვილები და ზუსტად ისე, როგორც ვთქვათ, თბილისში, იქაც ძალიან cool არის, ასე ვთქვათ, ის, რომ მიზნო გარემოზე იყიდო მეორეული და ძალიან დიდი ინტერესია და სწორედ აი ამ კუთხით ესე პოზიციონირებას გეგმავთ, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეს საქართველოს როცა დაიწყეთ ჩვენ ოპერირება, საერთოდ არ ვუსვამდით ხაზს, რომ ეს იყო გადამომავლისთვის, რომ შენ თქვა ფაბერის გამოყენები და ფაბერის მომხმარებელი როცა ხარ, ხარ თავისთავად აი ამ რაღაცა მომავლის და ამ ციркуლარული გარემოს ნაწილი, მაგრამ დღევანდელ დღეს ესე სრულად ავიღეთ ეს პასუხისმგებლობა და გვინდა რომ ნებისმიერ ქვეყანაში სადაც ფაბერი იქნება, ეს იყოს ერთ-ერთი მთავარი პოინტი, ასე ვთქვათ, და ღირებულება, რომელიც ჩვენს კომპანიას პოზიციონირებაში არ მხოლოდ დაეხმარება, არამედ ჩვენი კომპანიის ღირებულებებს გააცნობთ საზოგადოებას და ხვდებით ალბათ ეს ემოციური კავშირი მომხმარებელსა და კომპანიას შორის რამდენად მნიშვნელოვანია გრძელვადიან პერსპექტივაში, ამიტომ უკრაინაში სწორედ აი ამ კუთხით ვაპირებთ ჩვენი ბრენდის პოზიციონირებას და წინასწარ რაც ვიცით და რა მოლოდინებით გვაქვს, ჯერა რომ ძალიან დადებით და კარგ გავლენას მოახდენს ეს უკრაინელ მომხმარებელზე. თქვენი მომავალი გეგმების შესახებ რო მოგყვეთ, რა ნაბიჯებს უნდა ველოდოთ ფაბერისგან უახლოეს მომავალში, როგორც საქართველოსი, ესე მის პარგლებს გარეთ, მდგრადი მოდის განვითარების კუთხით? ჩვენ რადგან ეს მიმართულება უკვე ესე აქტიურად ავიღეთ გეზი ამ კუთხით, მარტივად რო გითხრათ, არ ვაპირებთ გაჩერებას. ძალიან ბევრი პროექტი გვაქვს გეგმაში, ძალიან ბევრი კომპანია დავიპარტნიორებთ უკვე თბილისში, სხვადასხვა მიმართულებით, საქართველოში უფრო სწორად, სხვადასხვა მიმართულებით და ფაქტიურად ვიტყოდი ესე, რომ არ გავათვე, რომ რაღაც აქტივობით ფაბერი არ გამოჩნდეს, ასე ვთქვათ, საზოგადოებაში, რომელიც აუცილებლად იქნება მიმართული აი ამ კუთხით, მდგრადობასთან მიმართებაში. აი თუნდაც სექტემბრის თვეში ჩვენ გამოვუშვით მრავალჯერადი გამოყენების ჩანთები თაყვანა ცუშულთან კოლაბორაციით და ამით ჩვენი მიზანი არის ის, რომ შევამციროთ ცელოფნის ის გამოყენება, რომელიც ხალხსაც ძალიან დიდი პრობლემაა და ციფრებში და სიღრმეებში რო შევალთ, თუ არ ვცდები 1 ტრილიონ ცელოფნის პარკს მოიხმარ საშუალოდ ადამიანი ყოველწლიურად, რაც არის კატასტროფული მაჩვენებელი და მე მისი, ასე ვთქვათ, გარემოზე გავლენა და ის რამდენი ხანი რჩება, რამდენი ხანი ჭირდება, რომ საერთოდ გაქრეს, ნუ ამაზე საერთოდ აღარ ვისაუბრებ. ამიტომ, როგორც უკვე აღნიშნე, მაინდამაინც ფაბერში იყიდე, გაყიდე, არ არის ჩვენი პირველადი საკომუნიკაციო მესიჯი, ჩვენთვის მთავარია ადამიანებმა შეცვალონ ყოველდღიური ქცევა და პატარ-პატარა გადაწყვეტილებებით ნელ-ნელა ნაბიჯები გადადან მომავლის გრადი განვითარების კერესე ვიტყოდი, აქ მხოლოდ მოდა არ არის კავშირში, იმიტომ რომ ცალსახად ცელოფნის პარკის შემცირება და მრავალჯერადი ჩანთის გამოყენება არის ერთ-ერთი მთავარი. ანანო, დიდი მადლობა ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური თემების წამოწევისთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ესეთ საინტერესო და მნიშვნელოვან თემაზე რომ მომიწვიეთ და ვისაუბრეთ. ვიზას და Forbes Georgia-ს ერთობლივი პოდკასტების სერიის ამ ეპიზოდის სტუმარი იყო ფაბერის თანადამფუძნებელი ანანო დოლაპირიძე.